უკაცრავად თქვენი სახელი? ბესო ბატონო, ბესო. აბა ჩემო ბესარიონ. უნდა გაგსინჯო და მოითვინო. ა! რანჯები, კაცო. ბიჭო, აბა არ გაგსინჯო? გაჩერდიება დამშვიდდი. აა! აკაც გტკივა? ბიჭო, ეგ ჩემი არა. მტკივა, აბა არ მტკივა, კაცო. დაწექი, დაწექი. აქ ძალიან რთულად არის საქმე. ძალიან რთულად. აა. აბა ერთი მითხარით. მაინც რა დაგემართათ, რა მოგივიდათ ერთი მომიყევით? ტაფის მოხვედრამდე თუ ტაფის მოხვედრის მერე? რა მოკაცო? ტაფა მოხვდათ? კი. აბა ახლა ცოცხს და იატაკის ჯოხს ვარ მოვიხვედრებდი, ეგღა მაკლია ახლა. ხო, მივანტრევდი ხელებს ძირში. ცოლმა ალბათ, ხო, ცოლმა. თავიდან კი ცოლმა, თავიდან. ნუ გამაგიჟე, კაცო. მერე სხვამაც გაგლა, ხა? იმანაც ტაფა გირტყა თავში? არა, ბატონო. ტაფა ერთი გვაქვს ოჯახში და ის ჩემ ცოლს ეკავა. იმან ქვაბი მირტყა თავში, ქვაბი. გასაგებია. აი. ყველაფერი გასაგები. სიმამრა. არა, ბატონო, სიმამრი იდგა, სანთლებს გრიხავდა და მწყევლიდა. აბა სიდედმა, სიდედმა. ბიჭო, რა ვარ ყველა შეგირტყავს? აი რა 15 წუთი მაგ ახლა მე დრო და წაკცხებ ერთი კეფაში ათი. სასაცილოდ მაგ ახლა ეგ იმო. საქმე მე ვაიმე, ვაიმე. დამცინი ახლა. რაო, რა მინდა, რა დააშავე მაინც ასე როგცემეს გაგიბა? რა დავაშავე და შვილი შემეძინა? რას ლაპარაკობ ამისთვის, კაცო? აბა მე რამდენი შვილია, კაცო? პირველი. პირველი? აბა დედა, ბიჭო, მესამერო იყოს, ბუნდღარ დარჩებოდა შეგრამ, კაცო, რას ლაპარაკობ? კი. ჰა? კი. დედა, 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 დედა. აი. ხო და მერე ვერ დაურეკე პატრულს. ჰა, პატრულს. ჰა? დაურეკე? მერე? რა მერე? ა? მოუსმინე ერთი. რა? მოუსმინე, მოუსმინე, კარგად მოუსმინე ამას. ა? სიცილი გესმის? ახლა ციცინია. რააცი? მე ეს. ჯანდაბა დაოხრობა, რა ვიცი მე რააცი. ეს თავი შეგიხვიე და. კი. რა გიშველო ახლა მე, ა? რა უნდა მიშველო და ქალათ უნდა გადამაგეთო? აო? ო. ქალა? კი. არ გამოვა. რატო? კაცის გადაკეთება ქალათ წარმოუდგენია. ბჭო, ამის სატანა მე აღარ შემიძლია, ექიმო. ვაიმე დედა, უნდა მიშველო რამე შენ. რა გიშველო, კაცო, რა? როგორ გიშველო? შენ მზია ექიმს თუ იცნობდი? აქ რომ მუშაობდა ჩვენთან, ა? კი, კაი ხალი იყო. მე მზია ექიმი ვარ მე. დაიო. მზია ექიმი ვარ. რაო? აბა, ხალი ვიყავი და გადავკეთდი კაცად. და ვარ აგერ ტრისტარ. მოგწონო რა ახლა მე შენ? არა, არა, არა.